როგორც დარჩო გამზარდიას პოლიტიკას და დავით უსუფაშვილია ჩემი სტუმარი. დიდი მადლობა ბატონ დავით სტუმრობისათვის. მოგესალმებით. ხო, აი წეგან ალბათ ნაწილს უსმენდით მე და ზურაც დავობთ იმას, რომ რაღაცა პრობლემა, აი მე სულ ხედავ ურთიერთ წინააღმდეგობის კომპონენტებს. Ერთი მხრივ აი ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი. Ერთი მხრივ ოპოზიცია რაღაცებს ვაწერთ ხელს, აწერენ უფრო სწორად ხელს, რომ აი ჩვენ გვეკუთრის, მეორე მხრივ იძახს, რომ ამ ხელისუფლების პირობებში შეუძლებელია რამე, მესამე მხრივ ეს ხელისუფლება მინიმუმ 2 წელი და ამ დინამიკით კიდევაც შეიძლება გაუგრძელდეს. Აი თქვენ ბევრ ადამიანს ხვდებით პარტნიორებთან, ხომ? Აი მათთვის აი ეს ლოგიკა გასაგებია, რას ვაკეთებთ საერთოდ და რა გვინდა საზოგადოებას. მე ბევრი რეკომენდაცია მინახავს, სადაც პირველ რიგში ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ თქვენ ევროპელობა განცხადებები ნუ გონიათ, რომ ეს არის მენტალობა, მათ შორის პოლიტიკურ ჯგუფებს, რაც მოყვა იგივე შარლ მიშელის დოკუმენტს და დღემდე არის ხალხი, რომელიც იძახის, რომ არ უნდა შესულიყვნენ და ევროპელებისთვის გაუგები არის, როგორ მანდატი მიიღო, ვალდებულება იყო და არ შეხვდა პარლამენტში, ცოტა უცხორამეა. Ai როგორ შტაბეშტილება სტოვებთ? Garaში შემიცაგო შეიძლება პიროვნულად სიტყვაზე მე რო ვიღაც პარტნიორს ველაპარაკო, დადებითი შტაბეშტილება დავტოვო, როგორც პიროვნება, მაგრამ აი მთლიანობაში რას ახე გვაქვს იქნებ? Რას როგორ ამჩნევთ? ხო, კარგი სახე ნამდვილად არ გვაქვს და საუკუნეების მიჯნაზე შევარნაძის ბოლო წლებში. ხო. საქართველოს გარედან კეთილწყობილების მიერ მოიხსენიებოდა როგორც არშემდგარი სახელმწიფო. Ანუ საბჭოთა კავშირის დასლის შემდეგ გაჩნდა ფერი რუკაზე, საზღვრები ასე თუ ისე და ასე შემდეგ რაღაცა, მაგრამ ეს ვერ შედგა სახელმწიფოდ, იმიტომ რომ ვერ ჩამოყალიბდა თვითმმართველ ინსტიტუციურ ერთობად ეს ხალხიო. მას შემდეგ ორჯერ აკიაფდა იმედის ნაპერწკალი ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარეთაც. ეს ნაპერწკალი გაცილებით მძლავრი და იმედის მომცემი იყო 2003 წელს ვარდების რევოლუციის ფონზე და შემდეგ და ყველაზე მეტი და ყველაზე დიდი შანსი მაშინ იქნა ხელიდან გაშვებული იმ პროცესების ლიდერის მიერ პირველ რიგში და ასევე გუნდის მიერ. მეორე თაკიაფთა ეს ნაპერწკალი 2012 წელს, ხო, ასე თუ ისე მშვიდობიანი შეცვლა მოხდა ხელისუფლების. დაცმოძრაობა კი ამაყობს, რომ ეს ის არჩევნო ცვლილება მოხდა, მაგრამ ჩეპტერს ის რომ არჩევნები იყო და ისეთი თუ რა ერთი წელი რომ მშვიდობიანი ყველა მის. მაგ კორექტულობაც რას მოყვა. მაგრამ მაინც რაღაცა მოხდა. Да, машин, როდესაც შესაძლოა ქვეყნის შიგნითაც და გარეთაც ელოდა საზოგადოება, რომ თუ რამე შეიცვლება, შეიცვლება მყისიერად რეაქციული ძალით. Ანუ ანტი დასავლური, პრორუსული, ან კიდევ უარესი რაღაცა უბედურებით. Ну, პირველ წლებში აღმოჩნდა, რომ არც ფლად მასია საქმე და 2012-დან 2015 წლამდე ასე თუ ისე სადღაც მივდიოდით, თითქოს. ხო, აი მას შემდეგ ნენელა ჩაქრა ეს ნაპერწკალი, ეს იმედი. კიდევ მეორე ბაქ ხა ქვეყნის შიგნით ქვეყნის გარეთ თუ ხარ ქართული სახელმწიფოს გულშემატკივარი როგორც საქართველოს მოქალაქე ან საქართველოს მეგობარი ემოციურად თუ კულტურულად თუ ფესვებით თუ პროფესიით არ ვიცი მთელ მსოფლიოშია მიმოვნეული ხალხი თუ ხარ ქართული სახელმწიფოს გულშემატკივარი შეუძლებელია ეს განცდები არ დაგუფლებოდა და დღეს კი ეს არის ჩაქრობის პირას მყოფი სახელმწიფოებრიობა იმიტომ რომ საძალაუფლებო სისტემა არსებობს. აი პოლიციელებს ღვიძე იმეთი, კიდე რაღაცა საბაჟოა, ი პროკურორი მე პოლი რაღაცა მთელი ამბებია. საძალაუფლებო სისტემა ამ მიწაწყალზე არსებობს საუკუნეები, ათასწლეულებია, სხვადასხვა ფორმით. Ну ძალაუფლება ვიღაცას ჰქონდა ხელში, ხან მეფეს, ხან მთავარს, ხან არ ვიცი ფეოდალს, ხან ბატონს, ხან ვიღაცას. მაგრამ, როდესაც ვლაპარაკობთ ჩვენ დემოკრატიულ სახელმწიფოებრიობაზე, ანუ მოქალაქეთა თავისუფალ ნებაზე დაფუძნებულ მრავალფეროვან საზოგადოებაზე ეს ვერ შედგა და ეს რომ შემდგარიყო სხვა შორის ეს პრობლემაც არ იქნებოდა რომ ოპოზიციიდან ვიღაცა ასე ლაპარაკობს ვიღაცა ისე ლაპარაკობს აბა როგორ გვინდა ანუ აბა ყველა ერთ ჭკუაზე ხომ არ იქნება და საერთოდ ეს ტერმინი ოპოზიცია ისევე უკუღმართად დამკვიდრდა ამ ქვეყანაში სრულად გაუგებ მე ხენებული უკუღმართად დამკვიდრდა კი ეს იმიტომ რომ მეორე მხარემ მართველმა პარტიებმა დღემდე არსებულმა ყველა ამას შეუწყო ხელი ჩვენ და ყველა დანარჩენი ჩვენ სახელმწიფო შემსახურებით ჩვენ მართალი ვართ ჩვენ ყველა დანარჩენიც ინდივიდუალურად ისე რაც ზოგჯერ იქაც რაღაც ეს ფსევდო კრიტიკებია რომელშიც ესია რაღაცა აქედანაც ასეა მთელი ოპოზიცია და ხელისუფლება ანუ თავარი ხელისუფლება შეიცვალოს ვინმე ოპოზიციაში რამშულობა აი ზუსტად ესაა რომ პოლიტიკური კულტურა ზოგადად არ ნიშნავს იმას რომ რადგან ოპოზიციაში ვართ ესე იგი აუცილებლად ერთმანეთს უნდა გაურთხილდეთ მაგრამ როდესაც გიპირისპირდება შენ არა მართველი პარტია, არამედ მართველი პარტიის მიერ ხელში ჩაგდებული სახელმწიფო, თავისი პროკურორით, ბიუჯეტით, ადგილობრივი თვითმმართველობით, სახელმწიფო ორგანოებით, საჯარო სამსახურით,
am vitarebași, ucue, mă midis ra, martla, brzola, da, am brzola și, unda, ho, o las pe ceac, nu-i dohel, da, ahui de sat, anu, geam. Ai halhit, flis, roesari, ragața, politicosebis. Brzola ragața, sahonzi postuis, idealebis tuis, ragața ideis tuis. Anu, adamia nebșiesc, cu adăperi, a mea gonie, ro, ari sahi, basi, arhe, da, am politicose, bicuen, cu ačui nebe, ro, ai ragața, cuen, ragața, bizina, termin, ho, cu lamis, titic, felmo, cred, debiuat, imisa tuis, ro, cuen, argat, gatshor, da, e ritoric, am ok, da, agara vinari, reps, ho, amas. Zogadat, e tirat, talien, zalier, tula, da, nas gaure, badi. Danaklisi guak sazogadoebas ers es ari moraluri autoritetebis nenela gakroba mospoba ga gaperkrtaleba gakroba gakrobuli tsvlili chvens zvel saerto megobars aps romelis tvlis rom ar sheileba igos masze upro autoritetuli da mnishnelovani vinme da rats upro dabla itsos tviton qela sva danarchenits diskretirebulia es aris qela diskretirebuli vart kho media diskretirebuli arasamtavrobo sektori azris liderebi opozitsia tavis tavad qela diskret sasuliero sirtse tanamedrove autoritarizmis utsilobeli tanamdevi movlena imtom rom sheuzlebelia chaakhsho sazogadoebashi informatsia dgevandel vitarebashi anu adamianebs Vesmis, rom sadrat, squagorata, sacme moțcovili. Sadrat, squanairata, tam tot ghicite bagan, da, medsminda, squanairata, iho. Iho, dro, roca, șegez, lui se tizolile bagare, ce termină, șegez, cu ernișro, e se ghivec, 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 sadrat, sadrat, squanairata, hdeboda. Trez, vinaiden, mokalakeb, sacca, șoleba, da, ina, horua, squanairata, hdeboda. Tau și supreva, squanairata, ketil, droba, squanairata, dagegmat, squanairata, cu kamatic, bravo, partid. Da, ami sa compensațiot, autoritareps. Am hanat că Putin este tamadobit, dar mă colebuli mere, am regiun și chit, dacă da, sam suharot, ce n-am psia și vețelebit, didi gamalebit, ceva terti, istracuia, gza. Ro, hvela peri unda ga nadguron, hvela perma unda da cargos autorități. Ro, și gnitați. Ho, iski asetie mare, am acras, ucate sebi, cu asun me, am, dam tris hatis. Nu, mă mire, bai, adreșe, varna zero maravin, mișa romaravin. Trei bizina romaravi. Ce am ușit la Sahensip? Jam și Ragamovida, Archil Batonorom, odsta Ticelia, Jahirobt, me piradat im taobis tu im tristar momad genelivar, romelic, telie s-o zda Ticeli, Mgoniarov Jahirob, da im pirueli arceu nebam de ragace, bizmom zade bistroidan, ager dremde, da. Sașineli ganz tamak. Sakutari namohvațari sadmi, sakutari gaketebuli sadmi, tu vergaketebuli sadmi. Uite, odată ți-l izgan maulobași, ramdenat, șeudzelit, cuen, sahemci puebriobis, fundamentis, mokalakeobriobis, snobierebis, ciamokalibeba, cuen stana maulobași. Irikit. Tu kiraime, mokalakeobrivi, ცნობიერების, პასუხისმგებლობის, აქტიურობის, მოთხოვნილებების, თავისუფლების, რომ მე დიახ, ის ცნობილი ფრაზა, რომ სახელმწიფო ეს მე ვარ კი არა, სახელმწიფო ეს მეც ვარ, რომ უნდა კონდეს ეს განცდა მილიონობით საქართველოს მოქალაქეს, აი აქ დგება მე სახელმწიფო. Აქ არის მე რომ პოლიტიკაში წასვლის მსურველი ადამიანები უკვე ცოტა არ იყოს ნაბიჯ შეანელებენ ხოლმე. Mă gaunclaudebi am proces. Mă gaunclaudebi ce ai mokalakebis. Kithoeps, mothounas, modangars. Rodesat, hedauro, ak, zalian martiva cegidzlia, ibalaho, cegidzlia, cahuideda, idemagogo, oratoruba isauloda, cahuideda, esegi, razgina isilaparako, sahemci pozeda, sahemci poebriu sakmeebze. Ai Constituția, cegidzlia, cahuideda, arkondes. Sahemci poz, prezidentul Baskin, cegidzlia. Ce ce nada, studente, magistrante, sunt astăzi politici, analiz. Analitica asta, demagogii este tema scaudiodita, ramdenim, cu atim cu ireulși, șevar ce vine, regața, tocșoeb și politicos se biscamusulebi, da, tovero, pact obrivi, analiticul șepa se vede, da, demagogii urinați lebi, gaim, ja, tertmen cagan. Zirita ce întoși se trame, vede, 80% o demagogia, ritoricaș. Da, ratom itule bait, cu enhoga, cu tamet, vicinul politicos se smagaram. Ratom tu leveră ce înțeleg demagogia și saheba am urcevel ze dade bitat, mai și tot să sinam duleși, și mai îți așorez politicos. Am astinat NATO-s, dar romat gelebtan, e smagal timovicone, rom, ai tu când suamt, kitroas,
და ამოდიხართ იქე და რო თქვენს ლაპარაკოთ პოლიტიკურ პროცესზე. Და პოლიტიკურ პროცესში ეს რატო ხდებაო? ეხლა მინდა შედარება გავაკეთოთ. Რომ მე და თქვენ ახლა უყურებდეთ ტელევიზორში რაღაცას, ორი გუნდი დარბის რაღაცას, თქვენს რაღაცაში ეჯიბრება, უყურებ და ვამბობთ რომ კიმარა კაცო ფეხბურთში ხო ეს ასე უნდა რაღაცა, რატო ბურთს არ აწვის რაღაცა. Და დავაკვირდებით და უი, თორმე აკა ბეისბოლით კალათბურთს თამაშობენ, ბეისბოლის ჯოხებით. Რა თქმა უნდა, ბეისბოლის ჯოხებით კალათბურთის მოთამაშე გუნდების ქმედებებში, მათ დამოკიდებულებებში რაღაც იმ პროცესსადმი, ჩვენ ვერ აღმოვაჩენთ ფეხბურთელისთვის დამახასიათებელ თვისებას, მოძრაობას, მოქმედებას. Ანუ საქართველოში პოლიტიკური პროცესი არ მიმდინარეობს. Ეს სხვა პროცესია, რასაც ხედავთ. Ამ პროცესში აი ვიცით რომ თქვა ხელისუფლება არის ცუდი, მაგრამ ოპოზიციური წარმომადგენლები ხალხი თვლის რომ ისინი არიან უკეთესები, ძალიან ვიწრო მყარია მომრჩევლების გარდა, ვისაც მოტივირებული აქვს არა პარტიის აქტივი, არამედ ხალხი შესაძლოა უკეთესად, უფრო უკეთესად ავლენს მთლიანობაში ოპოზიციური პარტიები და ოპოზიციური სუბიექტები. კეთრი, აქ უზარმაზარი განსხვავება სიმპათიასა და ხმის მიცემის გადაწყვეტილებებს შორის. Სრულიად ცალსახაა რომ და თუ თორცა ანტიპათიაზე ხდება ხმისიც მე უფრო მეტად. ხო და საქართველოს მოსახლეობა მიუხედავად იმისა, რა დღეშია, დღესაც და მთელი ამ 10 წლეულების განმავლობაში და საიდან მოვდივართ, ეს ისინი რაღაცა 80%-იანი ლიდერი 7-8 წელიწადში რომ ჩამოლაბორანტდება ხოლმე იმ ადგილზე რომ როგორ გადავაგდოთ, როგორ მოვიცილოთ, სად გაუშვათ, რა თავი როგორ მოვჭრათ, ასე შემდეგ, ამაზეა ლაპარაკი და მე 80%-იანს მივცემთ ხოლმე, მე აქეთ ეს ერთი რეალობაა და ეს არის წმინდა ბოლშევიკური გადმონაშთი და ახლა ეს კიდე ცალკე თემებია. მაგრამ ამ ყველაფრის მიუხედავად მოსახლეობა ჩემი ღმარწმენდა დაკვირვებით და ემპირიული ცოდნით და ასე შემდეგ. გაცილებით უკეთ ერკვევა ამ საკითხებში და გაცილებით უკეთ არკვევს თქვენ მაგალითად რომელიც თავაზობთ თქვენ თავს რომ მოდი მე ამირჩიე ცალღას და რაღაცას გავაკეთებ. გულწრფელი ხარ თუ არა? კომპეტენტური ხარ თუ არა? ამას ხედავს ჩემთან შედარებით უკეთესი ხარ. მაგრამ ხმის მიცემის დროს სხვა ფაქტორები მოდის წინ. ვის მიცე ხმა? ვინც უფრო ძალას ასხივებს. ანუ აი ჩემი ხმა დაიკარგება, ძალიან ხშირია ეს თემა. ხო, მაგრამ აი 2003-ში პირიქით იყო, 2012-ში პირიქით იყო, ვინც ძალას ასხივებდა კი არა. არა, არა, ეს წინააღმდეგი იყო. ეს უკვე ის შემთხვევები იყო, როდესაც იმ ახალ ძალაში ძალა დაინახა. Და ეს არის, როცა ლაპარაკო პოლიტიკურ პროცესის ვერშედგომაზე, ანუ ამომრჩეველი როგორ წესი ელოდება არჩევნებამდე, ვინ გადაძალა, ვინ დაადო ხელი. და 2003-ის ცვლილება როდის მოხდა? 2003-ის საპარლამენტო არჩევნების ფონზე და შემდგომა სახელისუფლებო ძალამ რამდენი პროცენტი მიიღო? ჯამურად 30-ზე მეტი არ მიუღია. მაგრამ იმ მოვლენებმა ვორეო შევარნაძის გადადგომამ და შედეგი. რევოლუცია რომ ამ სამოხტარ იყო, მაინც უკვე სხვა ტიპის პარლამენტი იყო. პარლამენტი სხვა ტიპის იქნებოდა, ეს გავიგე. მაგრამ აი ესე როცა 50%-ზე მეტი მიდის და ხმასაძლევს სადღაც, ეს არის, როდესაც მან არჩევნებამდე დაიჯერა, რომ ხელისუფლება უკვე პრაქტიკულად შეცვლილია და მე ხელისუფლებას გავყვები, მირჩევნია. ეს რას ნიშნავს? ეს რას ნიშნავს, რომ მე ამომრჩეველს არ მაქვს ჩემი ამბიცია. რომ მე ასეთი საქართველო მინდა და ასეთ საქართველოზე არჩილი და კიდე ხუთი კაცი ლაპარაკობს, რომ მე მეექვსე ვარ. რას ქვია ცოტა ვარ და ასე შემდეგ. მე ასეთი ვარ და სანამ ასეთი ვარ, მე მას ვაძლევ ხმას. შეიძლება იყოს, მაგრამ კოლექტიურისადმი, ანუ ხედავთ ხო, რომ აი ეს პარტიები, რომლებიც 2020-ში უცებ რაღაცა წარმატებით გამოირჩნენ, ხო, კიდე უფრო მეტად იკარგება. რას ვერ ვაკეთებთ ყველა ერთად ამ სახელმწიფოში იმისათვის რომ ალტერნატიული ჯგუფები გაძლიერდნენ. გეტყვით ისე მაგალითს მოვიშველიებ, რადგან ასეთი საუბარი გვაქვს ცოტა ფართო თემებს ვეხებით. აი ახლა არის მაისია, ხო, ივნისი და იწყება აგერ. მე და თქვენ ახლა ვიღაცამ რომ მოგცეს, არ ვიცი, ულევი კრედიტი, არ ვიცი, 2 მილიონი ლარი დაგვიდო აქ. და გითხრა რომ აგერ დავით არჩილ ა მოიხმარეთ ეს ფული, ამდენს გინდა დახარჯე და შემოდგომაზე მინდა რომ ახლა განახშენებული ვენახიდან ღვინო დააყენოთ და მომიტანოთ. ანუ ჩაყარეთ ვაზი, მოუარეთ და შემოდგომაზე მოსავალი მიიღეთ. გავაკეთებთ ამას? ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ეს არის ბუნების კანონი, ბიოლოგიის კანონი, მე არც რაღაცა, რომ ვას დარგავ იქიდან ნაყოფს მიიღებ 2-3 წელიწადში. ამას გინდა
miliarde biciatire, ginda, telip sa cartelul mi-mi uadgeta, invas, ginda ulocot, ginda tholot, ginda vaginot, is hulzen, svedmo is haus. Asetive, canon zomiere bebia, bevr, swas, peroșta, macioris, politicaș. Politicuri partide, politicuri, proces hedau. Politicuri partide. Politicuri subiecte și arias. Magaz, man, mă odiu, arba, vaza, horla paragot, ca magazin, vaza, televizie, švila parake, vaza, televizie. Vaza, smagal, timito, mă odiu, capio, davi na hot. Rom politicuri partia, esari, socialuri instrumenti, im tipis organizația, romesac, aseve, cirdeba, momzadeba, imistrisos, saheli suplebo, brzola și șevides, arho, urzeni moishas, iseve, pesta sistemis gama greba cirdeba, sazogadoeba și iseve, bis cirdeba, beuric lorti cirdeba, nu liderebi momzadebuli, iseve, ragața, im tehnologii, sta procesis dacua cirdeba. Ce te arahteba? Ყოველი არჩევნების წინ, რო აიღო 5-6 თვე. Აი ამ 5-6 თვეში, რაც ფინანსური და ადამიანური რესურსი ხმარდება სახელისუფლებო ბრძოლებს და პოლიტიკურ პარტიებს შორის ბრძოლებს. Ამისი 10% ვინმე ჭკუარვე ხმარა და 5 წლით ადრე დაეწყო იმ საქმის მშენებლობა, რომელსაც ახლა არჩევნებზე გაიყვანდა, 10-ჯერ უკეთეს შედეგს მიიღებს. აი ახლა შეხედავთ იგივე ლეო. Ჩვენ გრძელვადიან ამოცანებს არც ბიზნესში, არც პოლიტიკაში, არც სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში. Ამას არ ვართ მიჩვეული. Იმიტომ რომ ძელვადიანი პერსპექტივა არ გვაქვს. Თან სულ მუდამ ისეთ განცდაში ვართ. Აი, დღეს ქვეყანა იღუპება, კაცო. Რა დროს ეგარი რომ მე ახლა დავჯდე და დავიწყო 4 წლის მერე რომ ადამიანები მჭირდება იმათი მომზადება. Ეს რიტორიკა მოცემულობებს, ან იგივე აი ლელო, ხო, ცალ-ცალკე შეხედავ ადამიანებს რა ჩვენო, ну ძალიან ძნელია რომ რაღაც ანტიპათია გამოხატოს, ხო? Აი, ყველაზე ესეთ ხშირ სახეებთან მიმართებაში. Მაგრამ საინტერესო, ანუ როგორ გითხრათ, აი კომპონენტებს რასაც შეხედავ, ხო, ქულები რომ იწერებოდეს, თქვა რაღაცა 10 ქულიან სისტემაში, თუ მინიმუმ 700 დაუძერს კაცრი ლექტორის კონტექსტში. Მაგრამ მაინც რაღაცა ვერ ჩანს, სახეს ვერ ქმნის ადამიანების მხრიდან, მათ დამი რაღაც აი ამ ზედმეტად აკადემიურია თუ რა არის, არც მაგრამ აი ეს ორგანული კავშირი. Ლელოს ისე როგორც ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას თუ ჯგუფს შეიძლება გქონდეს ჩვენი მახასიათებელი ძლიერი და სუსტი მხარეები. Მე ლელოს მთავარ ძლიერ მხარეს მიმაჩნია მისი პოტენციალი, რომელიც მოძრაობაში და მოქმედებაში ბევრი მიზეზის გამო ვერ მოვიდა. ჩვენი საკუთარი საქმეები გვაქვს უკეთ საკეთებელი ერთი. Ჩვენ იმავე დღეში ვართ, რომ არჩევნები ჩვენ არ გვეღირსა. Ჩვენ ამ ომში ვართ და ამ დანაღმულმა ველმა, რომელიც ამ პოლარიზებულია და ასეთია და ისეთი აღარ გავაგრძელებს, ყველასთვის ცნობილია. აი ორი პოლიტიკური ძალა, რომელიც ერთმანეთს დონორობს, ერთმანეთს ასაზრდოებს და ერთმანეთის, ასე ვთქვათ, წინ ყოფნას უწყობს ხელს. ხო, ეს ძალიან რთულია სხვა ძალისთვის, რომ შემოვიდეს ისე, როგორც უნდა შემოვიდეს. მაგრამ პოტენციალით, აი თქვენ ის რა გააკეთეთ რაღაცა, 1-დან 10-მდე, ხო? მე მგონია, რომ დღეს პოლიტიკურ ძალებს შორის ლელოს მე 9-10 დაუწერდი და შემდეგი შეიძლება იყოს ჩემი გადმოსახედიდან სადღაც 4-3, იმიტომ რომ ლელოს წინა ხაზის პოტენციალი აქვს სერიოზული. როცა ცალ-ცალკე ყველაფერი თითქოს ნაკვთები მოწესრიგებულია, მაგრამ სახე არ არის. ხო, ესე იგი რა შეასაქმე? რომ პოლიტიკურ ძალას თუ ის ევროპული სტილის პოლიტიკური ძალაა. ანუ თუ არ არის ჩამოკიდებული ქარიზმატულ ლიდერზე, რომელიც გავარდება დემაგოგით, არ არის მამუკა ხაზარაძე დემაგოგი. Super საქმიანი ადამიანია და სანამ სიტყვა სიტყვის რამეზე 17-ჯერ უნდა გაზომოს, 80 სპეციალისტს უნდა კითხოს, რომ ეს რო თქვა, რა მე სისულელე სხვა რომ ამბობ ისეთ სფეროში, რაც მან არის ის თქვა, რა ვიცი, ჯანდაცვაში ან რაღაცა იმაში. Ანუ არ არის დემოკრატი ბადრი ჯაფარიძე. ტანკით რომ მიადგე, ტყუილს ვერ ათქმევინებ. Ტყუილს რას გულის ხო, ისე ვერ დამალავს რაღაცას და ესე იგი აუქს სიტყვას ვერ ათქმევინებ ვიღაცაზე. Ამ სტილის ხალხია. Ну, იქ ახალგაზრდები ასე გრიგოლ გეგელია თუ რა ვიცი, საბა თუ ანა ნაცვლიშვილია თუ აგი სალომე შემოგება და უამრავი კუპრაძე გამორჩევა ვიღაცა, რა თქმა უნდა, ბევრი ფიქრია ჩიხრაძე, იქით მაგა. Ხო, მაგრამ აი ამდენ საინტერესო ადამიანი და ლელოს აღქმა. აღქმა არის პრობლემა, რომელიც გაცილებით უკეთ და სწრაფადაა მოსაგვარებელი, ვიდრე ის, როცა საერთოდ არ ყავს არავინ და არაფერი. Ხან ცოტა გაურკვეველი კონკურენტებთან ზედმეტ პარტნიორიზმის შემოტანა რაღაც მომენტებში, ან რაღაცა სხვის დღის წესრიგში მის შიშით, რომ მათ მედია საშუალებებმა მე თქვენ არ დაგცხო ნეგატიურად, ან ეთერში არ მიგიწიო. Ო, გამოცდილი კაცი ბრძანდებით და მშვენივრად მიადექით ერთ კონკრეტულ თემას. ესე იგი, ლელოს არა აქვს იღლიაში ამოდებული არც ერთი ტელევიზია. ხო,
Da, este că cartul politicur simțește, știu, am sahelul spre Zolași. Asta e tradiția, da, cu ideea că, mă, tu politica și modihar, ierțal televizie, una condes, da, bascen. Am asta, ar vacete, trimitor, schvati pe sahața guinda. Esaris is nergi, romelic, tavis droze, da, tavis, asta e tot cuat, anunzomiere bași, auțile vlat moitan și esaris is procesi, romelic, lelo, rogorț gundi, rogorț politicul izala, rogorț, schoada schoam hridan mosuli halhi, schoada schoam rogorț politicul, academiul, profesiul, biografiei. Mova es. Șecnil vitare bași, dres razguax, ciun, haeri vit cu cirdeba, ca ertianeba. Mie magalitat, rodesat, șenebis, mozdrava, șeokmenit. Da, conda sa ubrevi, am temat, contanat, eterși da, șende. Cam ovați hadet, ciun. Ciun, arcunit politicul partijas. Ciun, cumnit gunz, pahatsa, vincertumenit, vicnop, tertat, daudekit. Vart, zat, imistui som, ca ertian de cuahahahtan ertat. Rom, ca șeokmenat, im tipis politicul izala, romelsat. Sahelul suplebo, pretenzia, e kneba, sahelul suplebo, potențial din gamul dinare. Modi ger amici, eta mereget, uira, un lagava, eto, ho, asetit pe partea mea, ca ger. Marshall, zgegma, romelic, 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 Arico este sacmarisi. Lelot strevandeli, șemadgen lobit. Arari sacmarisi, mișul său sacartuelo, martos. Ciuen gazlie reba cu cirdeba. Amito, Adam Jane Biromel, șemodien, politicaș. Ta mesame dresue, sacutari partia cu nakonde, sau silev, da ti se aba ambiția, rogovna da ikma opilo tu partii su prosia. Ese ce problema. Da, că te-am partii, bis democrația, ze, cu lebe, salien sa interesu, sunt partiul democrației, pentru că salien sub Donezia, da, liderii, ragața, stro, ta ahet, că smere partia runațil de bai, mi s-a tusruit cu aperica, martlo, sugadat, liderze, ceamok ide buli partii, ebi cu ax, romeli sau cu unia. Ragatros lider de ce lider stau și ratcând să le seriozul roliac. Magram lideri uarda, mețave de echla, ragat sau tcui da, televizii dga igeps, ce mi partea na partea ele biru, am asu am bob, am briefing da unișne da, ești tcui da, ege, hoga ige, tras tcui. Ege, tira, vrat, tres, bă, sami sa atim gelodi, ragat sa ze, tres sa ramos raunda, e tcui, este ce lider, sa dragat. E sa li auci nebeli. Bidzi nasta gada ce am conda, ce în cis. Rațe terșina copilul cu eterismic mai gore, rațe pe zero pșelul, dacă tu ai înțit, carga trubizina se suhoarda, scans cu ebulia zrebis, stan utierst, barogorie, sua tema. Tu mi-ai mis tu și roi, se igim. Hon, ic, da, varți hnili, rapini rebuli, și tahme buli, poți să-i gati, dar mi-ai sabut ogeam și mai înțit, gore, rațe bizina sunt, dar camoet cu anu, imitația, omanam de escamat, hșirat. Am dat mai es modeli, mi-ai picrobro, hșirat, uprometa, dar cam are buli, anu, bizina sunt modeli, democratii, pșalepși. Partii epși, și adu prometa dar gam, are buli, vedere ce ongonia, da, am tomat ce este scumpă. Am înțeles ce a cel Rogorț, Adamias, este organizația, este partia Ikinevatu, media Ikinevatu, avice, business organizația. Numere, pirul, tema, sacutari, tauis, realistura, tahma, și egizilia tu, ar anutit critica rocuia, da, și în tauis, și șehedua. Es unari tu da carguli ga carperi argamova. Amito zalien bevr sakitshi chven am shevtkhovashi me politikul processhi mqopma adamianma mikhatvis ro aktivur politikashi 17 tselia var 30 tselia var aktivur sazogadoebri politikul ragatsiebshi da chem vavitsi kho viqavi am processhi sul. Da, unda shevkhedot kritikulat sakutar tavs da unda vtkva da me amas mec rotsa kide lektsievski tkhulobdi kargakhania vegar vakherkheb da imedi makro vakherkheb rodesme da am terminit aghtserdi chvens politikul vid realobas politikul partiul realobas ro chven ertpartiuli komunisturi sistema da vangriet imistvis ro shegvekna mraval komunistur partiuli sistema tko kho kho im ra natsilshi ideologiis natsilshi argulisobs khadia Tânăr ce înnațiș? Monopolia ce șmari te baze. Anura, partia romelic, gamova, da, itru și wow, stor samo, se scad, svigața, sua partia. Cu damarț, un arom, misca un proiect, mi-i cehma. Ha. Variante erari. Es ce tahveba, ce s-a zrebelie, im șem tvoia și tu, gaertia nebuliuar, ți-ai atom tristina undec. Opoziția, șef tahveba, tu imi toro modi imaz dau. Tristina undec, beurisi halbea, lăsați asta. Am itu arom. Ese e gib, guicoar, spoela, vi stai în tatat, zuls, vinme, da, zuls, spoela, vi stai în tatat, ar guicoar, spoela. Anu, ceam și partia, romelic, tava dunda, ecos, modeli, miseră, partia, ho, Tavisi arsit. Da plus personalul autonomiu. Da, e greu. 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 Da, e
Zogero, și că tot suliat ganshoi, bulat, a avut visul na vesa obroța, tot scoat discurs cu asma grame, sulama sau rai, sa autonomi uroba, kmnis, ragacas. Partie și sa autonomi uroba. Identoba, sahe. Rome, vici rom, me, vici rom, es partia a cât minis. Rome, sahe, smoit, o șirat. Echla e saie tot catastroful tendenția ca vidă, partea ulei. Ai oret, da, hlu, tuti, tuti, sunt, tu ai zanet, ro, ai lelodan, zogjer, schoda, schoda, e rihme, abi, e smiso, e timhriu. Me, es hme, bi armak, ma copile, schide, me timida, mi-e hlu, muzicalul smeda, da, bani, da, sert armak, politicul smeda, mac. Da, ki, politicul, partia, da, hlu, tim diapazon sunt da paraudes, da, upromets, rogostat, lelo paraus. Imitoru, cuac, zalien, capiot, gamocvetili, sagareu politicul, tu și da politicul, amocene, da miznebi, parami chiar, schaobebi, lideri pșoris. Da, e clar, sababua zero ce gamodis, da, nanațul și lida, da, irakil cu praze, da, ghidevi, minime, arit, stazo da tuna și litu, arit, schoa. Stavi si stilit la paracop, stavi si enit la, e, argia, soria, tumca, sarceno, tu al sarisit, amorcevels, trans culturaș, sarceno culturaș. Urcevne, moi ce, moi ce, moi ce, moi ce, moi ce, magdeni s-a dat, ma kehla. Aba vina, visi partia e sa, a, amis partia, mașin vazile ohmas. Ez ratua, am urcev izbrali arari. Bokala ki izbrali arari ez. Vgonia ra, rasus mokala. Politicuri ganat leba, politicuri ganat leba, arci. Ez, ert kibaz gau ixene, bra. Ai, egi, zvarde bis revoluciis, piruele game, ome vgoni, ja, zi, orna zvrutko cave dio da, ba, za imi, eti am bavia. Da, a, me ordre, odila. Shekreba, sadac, monatele obin, revoluciis, triumvirati liderebi, Sakașul Joania Burgenaze, da, beuri ha, hikide, samo ca la trebidan, da, se șemde. Hoda, i kahla, da, uite, la parak, aba e hla, sa, rau, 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 Când ai ieșit halchi, primul gând este coro, că ești sulel, chiar pe politicul partidem, dar marți cheba că dai să xosam, am înțeles, ex-a dat urcesia. Așchlat categoriul la tvi meure. Cuen, ger ververișet, dam puznebel, cheli suplebas. Anu romelit, dam cu idereb da. Tradiția, precedent, imisa rari politica. Imi to care ro gamarjue bagar ginda. Imi to ro comunisturi sa zoga doe baromelz modi si ke daro sa namar moku doe bar Leon Diliase da Harvitski de Yuri Andropovi da vigat sebi. Ma nam de zala upleva vigat si schelchia. Chue ne sun da davan griot. Ta am dangrevit Vaclav Haveli romelmats bevri ram dangria. Ta dangria rato imi to ro is da sangrevi iko. Ima ve tradiție, vid, gardzele baro, move, dihele supleva, știi, la quella metodă una gamovi renoro, oponent, se segi, armivce, gasakani. Ez, mere, am orice vel zec mokve des, politicul cultura zec, partie bis vergani tare bazec, medii s gibeș cea de bazec, business is da și ne bazec, da quella perze. Cioen, ragaț meci pe unor certo duerți media, verți politicul spectru, jam și mai înțuier verhuteba, adamenem tanu tertu, pe cioen ragaț, vizro ragaț e și o ceacheteli, medski, e bakusec, problema, mi-o hodem să ro, მე სხვების მოსმენა ამჯერად მე ცხოვრობიმ ცხოვრებით როგორც საშუალო სტატისტიკური მოქალაქე ასე ვთქვათ ზუსტად იგივე პირობებით იგივე ყოფითი თემები და ამავდროულად მაინც რაღაცეებში ვერ კვევით და ის რომ რაღაცა განსხვავებული სიახლეა პარტიულ წყობაში საჭირო საერთოდ ადამიანთან ურთიერთობა მათთვის უფრო მსდელი გახდეს პარტიები ყველა შორია და ну медиа რო კატასტროფას ვაკეთებთ ამ ქვეყანაში კიდე ეს გასაგებია პოლიტიკოსებთან დიდი ჯამში ბატონო არჩილ რთულ ვითარებაში ვართ, წინ კიდე სამწუხაროდ სერიოზული განსაცდელები გველის, იმიტომ რომ ხელისუფლებას საითაც მიყავს საქმე და რა იდეოლოგიაც ინერგება და ეს არის იდეოლოგია ანტიევროპული, ეს არის იდეოლოგია ანტიინსტიტუციური, ეს არის იდეოლოგია ანტითავისუფლება. Am ideologias im garib da ძალიან რთულ ვითარებაში ყოფ საზოგადოებაში სამწუხაროდ საკმაოდ ნოყიერი ნიადაგი აქვს ხოლმე თან როცა ამას ეხმარება ახმას ეხმარება კი არა და ეს იდეოლოგია შემოტანილია საიდან ვიცით რუსული პროპაგანდა და რბილი ძალა ეს პლუს მივამატოთ ისიც რომ ცუდად მომუშავე მედია და ცუდად მომუშავე პოლიტიკური ეს შედეგებია ძალიან კარგ პირობებს უქმნით მავნებლობის დამკვიდრებას ეს არის შედეგი სისტემის და ჩვენ ვართ ახლა ძალიან სერიოზული ეპოქის დასასრულთან მე ვიტყოდი და რაღაცის დასაწყისთან. იმიტომ რომ ვინც სულ გარდამავალ ეტაპს აა სულ არა სამწუხაროდ აი ეგ არის მაგაშია საქმე. Ვინც დავინახეთ და ჭკუა ვისწავლეთ ერთი და ვინც
am procesebshi gausurelat ari jamtel niadagze ra ari sahemtsipo ra ari konkurentsia ritigan svadobes trobisgan ra ari mravalperoneva mravalpartio kanonis uzenaesoba ra ari zogadat da rogor es tsesi riti itsqeba rogor itsqeba mankanas rogor gaachenob amiti itsqeba sahemtsipo sashenob shen tu agredashen aset taoba qvaus ak satiroa zalyan seriozuli sintezia am khalkis ai amisi dro movida da shansi movida nakhot nakhot ძალიან დიდი მადლობა დავითუს ფაშული იყო ჩემს სტუმარი გადაცემის მესამე ნაწილში ჩვენ საუბრებთ ასევე ორ მნიშვნელოვან თემაზე სოხუმა სირიასთან გააფორმა სამხედრო შეთანხმება და რა შეიძლება ისახავდეს ეს პროცესი მიზნად და ასევე წინვალში ეგრეთწოდებული რეფერენდუმის იდეა ამ ეტაპზე ასე თქვა შეჩერებულია თორნიკე შარაშენიძესთან ერთად ვისაუბრებ სარეკლამო ჯერ შემდეგ რამდენიმე წუთში დაბრუნდებით